მოგესალმებით, ბატონებო და ქალბატონებო. რამდენიმე სიტყვით ზოგადად მიმოვიხილავ იმ პრობლემებს, რომლის წინაშეც საქართველოში მუსლიმთა მიდგას. ისლამი სოფლიო რელიგიებს შორის ერთ-ერთი მონოთეისტური რელიგია არის და მუსლიმები როგორც სხვა მრავალ ქვეყანაში, ასევე საქართველოშიც უცხო არ ვართ. მუსლიმები მრავალი საუკუნეა საქართველოში ცხოვრობთ და სხვა არამუსლიმ ქართველებთან ერთად თითო აგურს ვდებთ საქართველოს სახელმწიფოებრიობის აღმშენებლობაში. ოფიციალური მონაცემების თანახმად მუსლიმები საქართველოში მოსახლეობის 11% შევადგენთ. ეს კი საქართველოში რიცხობრივად მეორე რელიგიას ნიშნავს. ეთნიკური თვალსაზრისით თუ გადავხედავთ, საქართველოს მუსლიმებს წარმოადგენთ აზერბაიჯანელები, ქისტები, ავარიელები და ქართველები. მიუხედავად საქართველოში ისლამის მრავალსაუკუნოვანი ისტორიისა, სამწუხაროდ საქართველოში არ არის საკმარისად შესწავლილი არც ისლამი როგორც რელიგია და არც მუსლიმთა მდგომარეობა როგორც სამოქალაქო პლატფორმა. აღნიშნული სიცარიელე ხელს უწყობს მუსლიმთემის მიმართ არასწორი სტერეოტიპების გამოყენებას და ისლამოფობიური მიდგომების ჩამოყალიბებას. 2011 წელს მუსლიმი თემის მონაწილეობის გარეშე შეიქმნა მუსლიმური ორგანიზაცია სახელწოდებით სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამმართველო, რომელიც დაფუძნებული იქნა უშუალოდ სახელმწიფოს ჩართვით და მათ მიერ შერჩეული 10 დამფუძნებლით, რომელთა შორის ერთ-ერთი არის მართლმადიდებელი ქრისტიანი. დანარჩენ სხვა დამფუძნებლების მიმართ დამფუძნებლების შემთხვევაში არცეც არ გააჩნიათ ისეთი წარსული, რომელიც გამოირჩევა აქტუალური, აქტიური სასულიერო მოღვაწეობით, სასულიერო განათლებით, ან სულაც ისინი წარმოადგენენ სახელმწიფო მოხელეებსაც კი. აქვე აღნიშნავთ, რომ მუსლიმთემი ყოველთვის მზად იყო და უფრო მეტიც ითხოვდა მანამდე არარეგისტრირებული აჭარის სასულიერო სამუფთო, რომელიც ფიქტიურად ექვემდებარებოდა აზერბაიჯანში მოქმედ კავკასიის მუსლიმთა სამმართველოს. მომხდარი იყო საქართველოში მისი აღიარება და როგორც მუსლიმთა სამმართველოს სახით გაევლო მას რეგისტრაცია. თუმცა შემდგომში მივიღეთ მუსლიმი თემის ნების უგულებელყოფა. ერთის მხრივ სახელმწიფოს მიერ მათდამი უნდობლობა და ისეთი ორგანიზაციის ჩამოყალიბება, რომლის სრული მართვის პაკეტი იქნებოდა უშიშროების სამსახურების ხელში. ეს ნათლად გამოჩნდა შემდგომში მუფთების თვითნებური მუსლიმი თემის ნების გარეშე დანიშნაში. ასევე ცნობილი ფაქტია შეიხ ვაგიფ აქმეროვის გადაყენების ფაქტი, თუ როგორ ძალითა და ზეწოლის ქვეშ დააწერინეს განცხადება გადადგომასთან დაკავშირებით. დასავლეთ საქართველოს მუფთი ერთ დღეში მოხსნეს და მეორე დღეს დანიშნეს ახალი, ისე რომ მრევლმა ერთხანს არც კი იცოდა, რომ მათი წინამძღვარი შეცვალეს. დაახლოებით 20 წელია ბათუმში ახალი მეჩეთის აშენების მოთხოვნა დგას დღის წესრიგში. თუმცა 2014 წლის ოქტომბერში სახელმწიფოს ზეწოლით, კონკრეტულად რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს მონაწილეობით, მუსლიმთა სამმართველოს მუფთებმა და რამდენიმე წარმომადგენელმა ხელი მოაწერა ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის ალტერნატივას, რაც სახელმწიფომ პრაქტიკულად დააკმაყოფილა. თუმცა შემდგომში გაირკვა, რომ ეს მოქმედება მუსლიმთა ნებას არ წარმოადგენდა და თვით ორგანიზებულმა ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის საინიციატივო ჯგუფმა 12,000 ხელწერით კიდევ ერთხელ მიმართა სახელმწიფოს ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობისთვის მიწის ნაკვეთის გამოყოფასთან დაკავშირებით. აღსანიშნავია, რომ ამ მოთხოვნას ასევე ხელს აწერენ სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამმართველოს ის მუფთები, რომლებმაც მანამდე ალტერნატივას მოაწერეს ხელი და სხვა წარმომადგენლებიც. მეორე საკითხი ეს არის მოხის მეჩეთის მუსლიმთებზე დაბრუნების საკითხი. მუსლიმთა სამმართველოს არასდროს არ დაუფიქსირებია აზრი მუსლიმი თემის მოთხოვნის შესაბამისად. ის ყოველთვის მხარს უჭერდა სააგენტოს ინიციატივებს და საბოლოოდ დათანხმდა კომისიის ბოლოს ხდომაზე მიღებულ გადაწყვეტილებას, რაც ეხება მოხეს მეჩეთის ძეგლთა დაცვის სააგენტოზე გადაცემას.
მუსლიმთა სამმართველო არც აქაც მუსლიმი თემის ნების წინააღმდეგი წავიდა და დღეს მოხეში მუსლიმები თოვსა და ქარბუქში ლოცულობენ. ზემოთ მოცემული ფაქტები, პირველი ესა საფრთხის შემცველი საზოგადოებრივ და სახელმწიფოებრივ ჭრილში. სახელმწიფოს მიერ მუსლიმ თემის შიდა საქმეებში ასეთი უხეში ჩარევა იწვევს მუსლიმი მოქალაქეების შინაგან პროტესტს, ზოგადად სახელმწიფოს მიმართ. ხელს უწყობს მუსლიმების საჯარო სივრციდან განდევნას. იძლევა საფუძველს ეს შინაგანი პროტესტი შემდგომ გამოვლინდეს ნეგატიური ფორმით, რაც საფუძველს უქმნის რადიკალიზმს. მეორე ესაა თეოლოგიური პრობლემა. ისლამის სწავლების თანახმად მუსლიმური სასულიერო სამმართველო ორგანიზაციები და მეჩეთები უნდა იყოს დამოუკიდებელი. მუსლიმთა შიდა საქმეები ისლამის მიერ გათვალისწინებული ნორმებით უნდა წესრიგდებოდეს. ისლამი ასეთ საკითხებში კატეგორიულად ეწინააღმდეგება გარე ჩარევებს. წინააღმდეგ შემთხვევაში სხვისი ინტერესების გათვალისწინებით დანიშნული წინამძღვრებით ჩატარებული კოლექტიური ლოცვები და სხვა რიტუალები შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. ისლამის დოგმების თანახმად მიუღებელია ვინმე არამუსლიმმა გამოვიდეს მეჩეთის მშენებლობის ან შიდა განაწესის რეფორმის ინიციატივით. მეჩეთებს თვითონ მუსლიმი თემი უნდა განკარგავდეს და თვითონ უნდა ღებულობდეს მათი შენებისა თუ რეკონსტრუქციის გადაწყვეტილებებს. ჩვენს რეალობაში კი მუსლიმი თემი მეჩეთებსაც ვერ განკარგავს სრული უფლებით, რადგანაც არსებული მუსლიმთა სამმართველოს მართვის მექანიზმები მუსლიმი მრევლის ხელში არ იმყოფება. სახელმწიფომ ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოს და გონებრივი პოლიტიკა უნდა გაატაროს. გვადლობთ ყურადღებისთვის. ჩემოსული ფასი მეგობრებო, ყველა მიცით რომ ბოლო წლებში სამცხე-ჯავახეთი კონკრეტულად ადიგენის რაიონი გახდა ბოლო სამი წლის განმავლობაში არაერთი რელიგიური შემწყნარების მომსწრე გახდა. როგორც აღნიშნე, 2013 წლიდან სისტემური ხასიათი მიიღო უკვე რელიგიური ნიშნით მუსლიმთა დევნისა და შევიწროების ფაქტებმა. ყველაფერი კი დაიწყო სოფელ ჭელას მეჩეთის მინარეთის უკანონო დემონტაჟით, რა დროსაც დარღვეული იქნა ყველა სამართლებრივი ფორმა მისი დემონტაჟის განსახორციელებლად. ამ ვანდალურ ფაქტზე არაერთი დაიწერა და მიცემული აქვს სამართლებრივი შეფასება. ყველა ასპექტში ნათად იკვეთება რეგიონალური ხელისუფლების, ასევე ადგილობრივი რაიონული გამგეობის ხელმძღვანელი პირების არაკომპეტენტური, გამგეობის საკრებულოს შეუსაბამო და სრულიად უკანონო და გაუაზრებელი ქმედებები. ხელისუფლების მიერ გავრცელებული ოფიციალური ვერსია ჩატარებული ღონისძიების მიზეზების შესახებ ვერანაირ სამართლებრივ კრიტიკას ვერ უძლებს და ყოველგვარ ლოგიკურ ჩარჩოს მიღმა. ხოლო სამართლდამცავების მხრიდან სამსახურთან სრულიად შეუსაბამო და სიძულვილის ენის გამოვლინება დადასტურდა. უნდა აღნიშნოს, რომ მთელი სახელმწიფო სტრუქტურა იყო ჩართული ამ სადამშელო ღონისძიებაში. ამის შემდეგ იყო სოფელი მოხე, სადაც არსებული ძველი ისტორიული მეჩეთის დემონტაჟს წინ აუდგა ადგილობრივი მოსახლეობა. მშვიდობიანი მოსახლეობა, რომლებიც აპროტესტებდნენ შენობის დემონტაჟს, უსასტიკესად გაუსწორდნენ და აქაც ისევე როგორც ჭელაში უმოწყალო ხოცვა ჟლეტის მომსწრე გავხდით ჩვენ. მათ შორის ღრმად მოხუცებული ქალბატონი, რომელიც მშვიდობიანად გამოთქვამდა პროტესტს, მასზე იძალადეს და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღეს. შეიქმნა ეგრეთ წოდებული მოხის კომისია, რომელშიც იქნებოდნენ ადგილობრივი მუსლიმების მიერ არჩეული სამი პიროვნება. ჭელაში შეხვედრის დროს, როდესაც ბატონი ზაზა ვაშაყმაძე ბრძანდებოდა რელიგიის სააგენტოს ხელმძღვანელი, მან პირობა მისცა ადგილობრივ საზოგადოებას, რომ კომისიის ჩამოყალიბების შემთხვევაში ისინი თანახმა იქნებოდნენ ადგილობრივი მრევლის მიერ არჩეული სამი პიროვნების შეყვანას კომისიაში. სამწუხაროდ, ბატონი ზაზა აღმოჩნდა მატყუარა, მოგვატყუა, არც ერთი ეს მისი დანაპირები არ შესრულდა და შესაბამისად კომისიაში მიიწვიეს ის სასულიერო პირები, ვისთანაც უფრო ალბათ გაგებულად ურთიერთობებენ და მათი აზრები და მიზნები ერთმანეთს ემთხვევა შემთხვევაში. ოხის მოვლენებიდან ცოტა ხნის შემდეგ ადგილობრივი ხელმძღვანელებმა დაიწყეს ეგრეთ წოდებული ეკონომიკური რეპრესიები. კერძოდ,
სამსახური და გაათავისუფლეს მოხის საკრებულოს წმუნებული თემური მიქელაძე, უპატიოს ესპირონება, მრავალშვილიანი ოჯახი და ლუკმაპურის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო წაართვის მას. Ინდა იცოდეს, რომ ადგენის რაიონის იმ სოფლების, სადაც მუშაობდნენ მუსლიმი წმუნებულები, ყველა გაუშვეს, გამონაკლისი სოფელი დერცელი და სოფელი ზედუბანია, სადაც ფაქტიურად არანუ ცხოვრობს ქრისტიანი და შესაბამისად მათი ეს ქმედებას იქ ვერ განახორციელებდნენ. Სკოლის დირექტორობიდან გაათავისუფლეს მოხის საჯარო სკოლის დირექტორი თემური ბერიძე, ასევე ჭეჭლის სკოლის დირექტორი დაუსაბუთებელი აბსოლუტურად არ ვიცი რა მიზეზით გაათავისუფლეს ეს პიროვნება, ასევე ყველა სტანდარტს აკმაყოფილებდა ეს დირექტორები, ჩაბარებული ჰქონდა შესაბამისი გამოცდები და მუშაობდნენ ამ თანამდებობაზე. Მოხის სკოლის დირექტორთან დაკავშირებით ანონიმური წერილის საფუძველზე წელიწადში ორჯერ მოხდა აუდიტის შესვლა და პროცედურული დარღვევების ბრალდებით იქნა გათავისუფლებული ეს პიროვნება. მის ადგილას დანიშნეს ქალბატონი სოფელ მოხიდან, რა თქმა უნდა, ნათია რეხვიაშვილი. ნიშანდობლივია ის ფაქტი, რომ ეს ქალბატონი მაშინას და დღესაც გამოირჩევა ქსენოფობიური დამოკიდებულებით და გამონათქვამებით ადგილობრივი მუსლიმების წინააღმდეგ. ბატონებო, მინდა დავსვა შეკითხვა, რამდენად სამართლიანი და მორალურად გამართლებული ასეთი პიროვნების მოხის საჯარო სკოლის დირექტორად დანიშნა მაშინ, როდესაც ამ სკოლაში 85% მუსლიმი მოსახლეობის ბავშვები სწავლობენ. მოხეში ასევე გაიხსნა საპოლიციო ქვედანაყოფი და სამარცხვინო ისაა, რომ ქვედანაყოფის უფროსი გახლავთ ადამიანი გელა კოხოძე, რომელიც ყველაზე დიდი აგრესიით გამოირჩეოდა ჭელის მოვლენების დროს და მისი გამონათქვამები ჩვენ ყველას გვახსოვს. ანუ აქ ის მიზანი მართულად ადგილობრივმა ხელისუფლებამ აი ასეთი დანიშნა განახორციელა. Და მინდა ამავე დროს იცოდეთ და დიდი სიამაყით მინდა აღნიშნო, რომ ჩვენს რეგიონში, აი სადაც მე ვცხოვრობ, აი 15 სოფელში, 1998 წლიდან სისხლის დანაშაული არ მომხდარა და აბსოლუტურად გაუგებარია ამ ქვედანაყოფის დაარსება მოხეში. შემდეგ იყო სოფელი ადიგენი, სადაც ადგილობრივი მუსლიმი მიცვალებული არ დაასაფლავებინეს და იზოლებული გახდა ეს პიროვნება, რომ მეზობელ სოფელში, სადაც მუსლიმები ცხოვრობდნენ, იქ დაესაფლავებინა და დაეკრძალა თავისი მიცვალებული. ადგილობრივმა მუსლიმებმა მიმართეს ადგილობრივ გამგეობას მისის გამოყოფის თაობაზე, მაგრამ გამგეობის გამგეობამ რელიგიის სააგენტოს გადაულოცა ამ პრობლემის მოგვარება. გაგიკვირდებათ, მაგრამ რელიგიის სააგენტო მიიღო დადებითი გადაწყვეტილება, რათა მუსლიმებისთვის გამოიღოთ მისის ნაკვეთი, ხოლო რაიონის გამგებელმა კარგად დავაკვირდეთ, როგორი ქმედება ჩაედინა, ავიდა სოფელში, იმ სოფელში, სადაც ეს პრობლემა არსებობდა, წყაროზე შეყარა ხალხი და ხალხს აუწყარო, რომ აი ეს გადაწყვეტილება მაქვს მიღებული და თქვენ რა სიტყვით. ხალხმა რა თქვეს, გამოხატეს აგრესია და ადგილობრივი მუსლიმი რამოდერიმე პირი, რომელიც იქ იმყოფებოდა აი ამ შეყრებაზე, სასტიკად გაუსწორდნენ გამგებლის თვალწინ. მათ შორის ერთი პიროვნება ძალიან დაშავდა, მას სამედიცინო დახმარება დაჭირდა, თავი ჰქონდა გახეთქილი, მაგრამ ეს ყველაფერი დასრულდა რითი? დასრულდა იმითი, რომ როგორც ვიცოდით, ის დასრულდებოდა, რომ ამ ადამიანმა შემთხვევით დაესა და თავი გაიტეხა თავისით. შემდეგ იყო ზარზმის ეკლესიის წინამძღვარი ნიკოლოზი, რომელმაც ერთ-ერთი პარასკევის ტრადიციული ლოცვის დროს მიმავალ იმამს გზა ჩაუკეტა და არ გაატარა. მას მიაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა, შემდეგ მივიდა მის მანქანასთან და ემუქრებოდა, რომ როგორ გაბედე შენაც ჩამოსვლა ჩემთან შეთანხმების გარეშე. ამ ფაქტის შემდეგ ნორმალური გამგებელი დაიბარებდა ამ ორ წინამძღვარს და მაინც ახსნა განმარტებას ვეთხოვდა, რომ რატომ, რა მიზეზით ხდება ასეთი ფაქტები. ასევე რეგიონში გაურკვეველი და მეჩეთების სტატუსებთან დაკავშირებით ამაზე უკვე ისაუბრეს ჩემგობრებმა, რაც შეეხება რელიგიის სააგენტოს, ეს უცხოება არის საქართველოს მთავრობაში შავიხვრელი, რომელიც ერთდროულად ითვისებს მუსლიმთა სამართლოს მართვის ფუნქციებსაც და ას თუ ისე ურიგოდ ასრულებს მას. მუსლიმთა სამართლოს არ აქვს თავისუფლად მოქმედების საშუალება, კერძოდ როგორც მოგესწრებათ, გასული წლის ხელისუფლების პერიოდში სახელმწიფო შექმნა და ჩამოაყალიბა ეგრეთ წოდებული სრულიად სამართლო სამმართველო. სამართლო დაფუძნებული ეს პიროვნების მიერ, რომლებსაც დღესაც ვერ იცნობს მუსლიმთა საზოგადოება. ახალმა ხელისუფლებამ ძველის დაწყებული საქმე შვენივრად გამოიყენა და უფრო დახვეწა, განავრცო, ხოლო მის შესაფუთად გამოიყენა რელიგიის სააგენტო. ეს სააგენტო ფინანსდება სახელმწიფოს ბიუჯეტიდან და წარმოადგენს სახელმწიფოს შავ ხელს,
მისი ჩამოყალიბების მთავარი მიზანია გააკონტროლოს რელიგიური უმცირესობები. Ardam tavrobas arasus gadaçası religiyuri konfesiyemiz mire kanunet kutxumdili problemebi, sakartvelos tavroba imqopeba, ra eklesiis tlieri psikhologiuri terroris kvesh, amitom tavrobam saagentos sheklit, erti mkhriv daakmaqopila eklesiis motkhovna, da meore mkhriv tavidan aitsla religiyuri konfesiyemiz tsaromadgebtan ushualo pirdapir urtiertoba. Miviget is, rom akhla qvelas khels ishves saagentos khemzvales mimart, და ყველა ჯოხი მასწდება. ძალიან აშკარაა, რომ არა მარტო სამცხე-ჯავახეთში, არამედ საქართველოს თითქმის ყველა კუთხეში, სადაც კი მუსლიმები ცხოვრობენ, თითქმის ყველა ფაქტი, რაც შეეხებოდა მე ჩამოთვალე, მოხდა და განხორციელდა ახალი ხელისუფლების მოსვლის პერიოდში. დროა სახელმწიფო გადახედოს გადააფასოს დაშვებული შეცდომები და ნუ დაუტოვებს ხალხს, საჯილდაოდ ქონდება იქნება ეს თუ ადამიანის თავისუფლება და ფასეულები. არავდეთ Biz tarafta məscidlərin demək olarsa bəziləri ev adındandır, bəzi mədəniyyət evi, əksərində sənədi yoxdur. Çünən məscidə bizim qomarov baqaqlaq təsəti zogiyerti esəgi aris gerzo saxılşı qand motav qantavsebuli zogiyerti aşənebuli roqorts kulturili daçəsebuleba, xol zogiyerti sayertot esəgi dokumentasiya ar qarşı. Sənədlər olmayanları götdülər ekonomik-ekonomizlik balansına keçirdi. Romeltac dokumentasiya ar qarşında ekonomiki saministrom ayğo tavis balansı. Bugün isə dini məsələlər üzrə agentliyin təqdimatı ilə Gürcüstan Müsəlman İdarəsinə müddətsiz icarəsinə verilir. Da sorit ekonomik isə saminisos balansidan es meçetəbi qadayetsəmə Suriyə Sakartvelos Müslimtə sammartvelos. Sagentosagan xardaçeri sammartvelos. Bu sistem bizə Stalin rejiminin geri qayıtmasını göstərir ki, insanların bir dənə daşına bir qəpiklə pul xərcləmədən dövlətin müəyyən qurumları bunları öz başına xalqını icmanın əlindən alıb kimlərəsə istədiyi idarə. Aseti Moprovadan Mokçeva Qaxsenevs სტალინურ პერიოდს, როდესაც ესე იგი სახელმწიფოს თუ სხვა ვინმეს კაპიკი ფული არ დაუხარჯავს, ასე ვთქვათ, მაგრამ ესე იგი ახდენს კონფისკაციას ამ შენობა ნაგებობებისა. შეიძლება იდეას მეორე და ბუნი ეს უფრო ოღურლუხს აილერ ჰარამდი, ბუნი ჰიჩ ბირ ჰარამუხ ჰაკლარი იყო, ჩი ხალხი და მუსლიმანი ეძმასინ ეხტიარინდ ოლან მეჩიტლარ გოტურსინ ჩი მასა ოზ ყორმაკ დუზატილარ ბირ ტარია. უნდა გითხრათ რომ ესე იგი მუსლიმურ შიიტური დოქტრინის მიხედვით ეს არის ასე ვთქვათ ცოდვა, იმიტომ რომ მიიჩნევა ასე ვთქვათ ნაკურდალად ერთგვარად ესე იგი მიტაცებულად რაც თავისთავად საფუძვეშივე მცდარი მოქმედება. ხახადა მონასრილლარ ჩი სტატუსი ვერ სტატუსი ოქ თიფლი ჩუნა მეჩიდენ ბალანსინა ჰედიერ ბალანო და ჯანი მედანიათ ნაზირინ ბალანსინა ბიღდან ბიზდე ბირ სოზლა ბიღდან გოტურ საქკარა ვე ჰამსინი ხუსუს ოზალლარინდა საქალერ ბიანი ჯანა დიჯმია დიუ საიზა გუნუ ვიაკკატულ ორ კონტროლი თუმცა ამ ყველაფერს ისე ფუთავენ და ისე აჩვენებენ თითქოს ესე იგი ამ მეჩეთებს აძლევენ სტატუსს ასე არ გახლავთ ნამდვილად ეს არ არის სტატუსის მიცემა ეს არის ასე ვთქვათ როდესაც უმტკიცებს თბილისის საპარასკევო მეჩეთს რომელიც ასე ვთქვათ სათაო მეჩეთი გახლავთ ამით თვალში ნაცარს გვახრის თვითონ Cuma məscidinin özündə anormallıq kimi onun 2 dənə mehrabı var ki, bunun səbəbi budur, onu da cəmiyyətə tolerant kimi təqdim edirlər ki, şiə sünni bir yerdən ama tolerantlıqdan deyil, məcburiyyətdən de ona görə ki, şiə məscidini külün qırağında çürdüblər, bu çürdülük avaqsa da və məcburiyyətdən bunu cəmiyyətə təqdim edirlər. Rəd şeyxəba, malimala, sevdqat, xazqas mulidaq, vadağəbuli, es tolerantoba, რომელიც თვითონ გამოიხატება იმაში რომ თბილისის საპარასკევო მეჩეთში სუნიტები და შიიტები ლოცულობენ ერთად ეს ასე არ გახლავთ ეს არ არის ტოლერანტობის გამოხატულება ეს არის გამპირობებული იძულების წესით როდესაც ქვემოთ მტკვართან დაანგრიეს საბჭოთა დროს შიიტური მეჩეთი და ამის შემდეგ იძულებული გახდა ეს ორი თემი რომ ერთად ელოცა Buna görə də biz istəyirik ki, bu məsələlər öz həllini tapsın qanun çərçivəsində. Problem hökumətin və hökumətlərindir ki, qanunda düzəliş eləmir və düzəltmirdən bu problemlər qan bunları həll etmək üçün müəyyən bir üsul qayda düzəlsin ki, və bunlar həll olunsun və bütün icmalar da azad formada öz xidmətini göstərsin. Çünki Windarom esəgi saqalamda bulub, saqalamda bulub, xarvezəvi qamosordes boluzda boluz, da es xeyli suplebata da mtavrobata bralia rom esəgi araksevs amas quradgebas da amxarvezebs araqmopris, da vimedobnebt rom samomavlot, ase vtkva chveni es mtsdeloba gamoiqebs shedeksa bolo-bolo miwaqtsebt samartas. Yani bir idariya verib, bir idaran idarelemek bu özünü doğrultmuşam. Müəyyən həddə qısa perspektivdə uğur qazanan uzun perspektivdə bu əqidə ilə uyğundur, baş tutmayacaq olanda biz onu istəyirik ki, azadlıq, bərabərlik və ədalət olsun. Hamıya öz haqqı özünə heç bir haqqı yoxdur. Xelonuri qzit, xelonuri cəsit, erti
organizacijis gamozlieriba da gazlieriba შეიძლება მოკლე პერსპექტივაში ამ გაძლიერებამ რაღაცნაირობი გამოიღოს მაგრამ შორეულ პერსპექტივაში ეს სახელმწიფოსთვის იქნება წამგებიანი ჩვენ ვითხოვთ თანასწორობას თავისუფლებას ისევ და ისევ ასე თქვა თქვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ ვერ და ona vurgulamak istiyorum mesela Marmara rayonunda Müslüman kentlerinde ve başka rayonlarda başına has vurma bizim hasma problemimiz yoktu bütün dinlere hürmetimiz var ama o kentlerin hamısında Müslüman yaşasa bu mənası nədir ki gəlib Müslüman kentlerini başına has koyduk amisa ასე ვთქვათ მარნეულში მუსლიმურ აზერბაიჯანული სოფლების თავზე აღმართავენ ჯვრებს პირადად ასე ვთქვათ ჯვრების საწინააღმდეგო არაფერი არ აქვს მაგრამ ასე ვთქვათ ეს რისი გამოხატულება არ ვიცით როდესაც მუსლიმური სოფლის თავზე ჯვარის აღმართვით რისი თქმა უნდა ვერ ვიგებთ Buna göre de başka kentlerde var. Bir de sonunu, sözümü sonlandırmak için burada dedim. Rayon rehberliğinde xüsusi canfəşanlığına bu dini təşkilatın cəmiyyətə təqdim eləmək için xüsusi əlindən gələni eləyib tapşırıqlar. Nədir bilmirəm. O xüsusi tərəf tutmaqlığı var. Da, Qamos Vizbolos, onda Davcinoro, mesela Kuemo Karlçip, Marneulis rayonis, Bolnisis, Dumanisis, Qardavnisis, Marneulis, Sakrebulos, Tavcdomarevi da Qamgeblebi, xalqs, ასე ვთქვათ, ძალის ძალა თარჩეჩებენ ამ ერთ სააგენტოსაგან მხარდაჭერილ ორგანიზაციას, რომელიც გახლავს სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამმართველო და ეწევიან მის მიზან მიმართულ პროპაგანდას. Sizə görə dinimizi sevməkdən deyil, bu sadəcə onu qəbul etməyin xətrinə dini bayramlarda rayonun seçkin şəxsləri çağırıb, onlara bu rəhbərliyi təqdim eləmə müftülü şeyxli. Ჩვენ ვიცით რომ ესე იგი ამას ასე ვთქვათ მუსლიმური რელიგიის სიყვარულით არ ჩადიან ეს არის ასე ვთქვათ ძალმომრეობა მოსახლეობაზე როდესაც ასე ვთქვათ რელიგიურ დღესასწაულებზე თუ სახელმწიფო დღესასწაულებზე შეიხს და მუფტის იწვევენ და ასე ვთქვათ ერთგვარად მათ წარდგენას მხარდაჭერას უცხადებენ ფართო საზოგადოების წინაშე პირ მასალა oldu ki özümüz rayon rehberine müracaat etse dini bayramların birinde plakatların birinde pulunu ödeyek biz bayram tebrikini koyaq biz Arada, როდესაც ჩვენ ერთ-ერთი რელიგიური დღესასწაულის დროს მიმართეთ რაიონის ხელმძღვანელობას იმისათვის, რომ ჩვენი პლაკატი, ჩვენ უბრალოდ ბანერი გამოგვეკრა ჩვენი ხარჯებით, ჩვენ არ მოგწეს ამის უფლება. Bir sonuncu kəlməmi də deyirəm ki, bu dini yox, insan hüquqları sahəsindən baxdım, sonuncu seçkinin ikinci turu da bizim məntəqədə ələl xüsusda bir şoydu, bir hazırlanmış ssenari insanları qorxu ilə, məcburiyyətlə ilə də bunu, yəni biz bu Gürcüstanı arzulamayırıq. Da, qara şeyxəbə etnikur problemebs, vitqit ro bolu archevnebi gansakutrebits es meore turi, iqo gamokhatuleba zalmomreobisa dashineba ყველანაირად ტერორი ასე ვთქვათ მოსახლეობის ესე იგი გადასახადების მიწერა ეს არ არის საკეთილდღეო ჩვენი ქვეყნის სამწუხაროდ. Hada qorxu kimin dükanı kimin bazarı kimin hər nəyi var hərə bir gün ölkənin polisinin kəşfiyyatının əksəri rayonlara Marmur rayonuna tökülmüşdü ki bu şey heç bir torbadan belə çıxmalıdır belə çıxsın. Ესე იგი მათ ყველანაირად ასე ვთქვათ მოახდინეს თავიანთი რესურსების მობილიზება, ცალკე პოლიცია, ცალკე უშროება იმისათვის, რომ თავიანთი მხარდაჭერილ კანდიდატს, ესე იგი, გაემარჯვა ამ არჩევნებში. Biz bunu arzulamayırız. Biz hamı bu ülke hamısında biz deyirik ki azadlıq olsun. Ჩვენ ასე არ გვინდა, ასე საქართველოს არ ვნატრობთ, ჩვენ თანასწორუფლებიან, თავისუფალ, დამოუკიდებელ და ადამიანის უფლებებით, ასე ვთქვათ, დაცვით გარემოცული ქვეყანაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მადლობთ. Тема, რომელიც მინდა დღეს მოგახსენოთ, არის უშუალოდ ბანკის ხეობა. Არის ჩვენი რელიგიური ჯგუფი. ჩვენ რელიგიურ ჯგუფის გარშემო არსებული შეკითხვები. რომლის შესახებაც პასუხები ყოველთვის ჰქონდა. თუმცა რეალურად ჩვენთან საუბრით არ ინტერესდებიან. ჩვენთან საუბრის და ჩვენი აზრის გათვალისწინების გარეშე საუბრობენ ჩვენზე. გვარქმევენ სახელებს რადიკალები, ვაჰაბისტები, ტერორისტები და ასე შემდეგ. ჩვენ ყოველთვის მზად ვართ საუბრისთვის. ჩვენ ყოველთვის მზად ვართ შეხვედრისთვის. ყოველთვის გვაქვს ჩვენთან მიმართებაში არსებულ კითხვებზე პასუხები. მაგრამ ეს პასუხები ნაკლებად დაინტერესებთ, ნაკლებად დაინტერესებთ ჩვენი აზრი და ჩვენზე ვინც, ვისაც არანაირი ცოტა ინფორმაციაც კი არ აქვს ჩვენზე, ვინ ვართ ჩვენ, რას წარმოადგენთ,
Rasva getirt. Ძალიან ადვილად საუბრობენ. Ჩვენ როგორც თქვით, გვიწოდებენ ტერორისტებს, გვიწოდებენ ვაჰაბისტებს, გვიწოდებენ რადიკალებს. Მე შეკითხვა მაქვს. Კითხვას დაუცხოვდი ყველა დამსრეს. Რაღაცა სახელს, როცა რაღაც სახელს გაბრალებენ. Რაღაც სახელს გარქმევენ, რაღაც გაბრალებენ. Ფაქტი ხო უნდა იყოს? Სახელი უნდა შეირქვას ფაქტის საფუძველზე აუცილებლად. Უფაქტოდ სახელის დარქმევა ვაჰაბისტი, ტერორისტი, რადიკალისტი არ შეიძლება. Თუ გვაქვს რამე ფაქტი, მე ანდა თუნდაც ჩემმა მხანაგებმა დავუშვით ისეთი, რაც უბიძგებს ტერორიზმისკენ. Თუ გამოგვიხატია სადმე ისეთი აგრესია, რითაც შეიძლება გვეწოდოს ჩვენ რადიკალები. Ჩვენ გვინდა მოვისმინოთ, რატო გვიწოდებენ, რატო მიწოდებენ მე ვაჰაბის, შემთავაზე ვილაპარაკებ ახლა, რატო მიწოდებენ მე ვაჰაბის, როდესაც მე ვამბობ, რომ მე არ ვარ ვაჰაბისტი, მე ვარ სუნიტი მუსლიმი, და მუსლიმი არის ისლამი არის მსოფლიო რელიგია. Კითხავთ, რატო მიწოდებენ მე ტერორისტს, როდესაც ისლამი არის მშვიდობის რელიგია. İslami yari sarabuli sitkwa da salam nişnavs mşvidobas. Rato miçodeben me radikals, rodesats me sakartvelos konstitutsiit maqs upleba religiis da sitkvis. Da saidan modis es qvelaperi. Ვისაც ყობს შეგვერქვას ჩვენ სახელები. Პირდაპირ დავაფიქსირებ აქ საჯაროდ. დავაფიქსირებ აქ საჯაროდ. Არანაირი შეხება არ გვაქვს ჩვენ არანაირ დაჯგუფებასთან. Ეს იქნება ISIS, ეს იქნება Al-Qaeda, ანუ სხვა. Ჩვენ არ გვაქვს გარე სამყაროსთან, გარე დაჯგუფებებთან არანაირი კავშირი. Რომ ვიცოდეთ ეს სულ ყველა მერთხელ და სამუდამოდ. Салафитури მეჩეთების იმამს მე თუ სხვას როგორ ხდება ხოლმე, როდის გვეძებენ ხოლმე, როდის უნდა ჩვენთან დაკავშირება, როდესაც სადღაც რაღაც ფეთქდება, როდესაც სადმე მკვლელობა ხდება. ჩვენ ეს წინს ჩემთვის მიუღებელია საფრანგეთში როცა ხდება ტერაქტი, რატომ მოდიან ჩემთან და მეკითხებიან მე? Როცა ხდება ტერაქტი სადღაც ავღანეთში, რა კავშირი აქვს ამას ჩვენთან, ჩვენ ჯგუფთან, ჩვენ რელიგიურ მიმთევრებთან, ბანკისელ სუნიტებთან? Როცა ხდება ტერაქტი თურქეთში, ამას რა კავშირი აქვს ჩვენთან? Რატო აიგივებენ, რატო აკავშირებენ ამ ტერაქტებს ჩვენთან და რატო ებადებათ ხოლმე შეკითხვები ჩვენთან ამ ტერაქტების შემდეგ? Ჩვენც იგივენაირი საქართველოს მოქალაქეები ვართ როგორც თქვენ. ისევე ვიცით ამ ტერაქტებთან დაკავშირებით როგორც თქვენ. Და რატო ისხმება ეს საკითხები? სხვა ჩვეულებრივ ვითარებაში რატო არ მოდიან, რატო არ გვეძებენ, რატო არ უნდათ დააფიქსირონ ჩვენი აზრი? Თუ მაინც და მაინც ამ სისხლის ღვას, ტერაქტს, აფეთქებას და უბედურებასთან უნდა გაგვაიგივონ. Ეს ჩვენთვის სრულიად მიუღებელია. Და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არანაირ დაჯგუფებასთან არაფერი ჩვენ არ გვაკავშირებთ. Ჩვენ გმობთ ტერაქტებს, ჩვენ გმობთ სისხლს, ჩვენ გმობთ არეულებას, ჩვენ გმობთ ყველანაირ უბედურებას. Და ამისკენ მოუწოდებს ჩვენი რელიგია. Ის როგორ რასაც გვეუბნება სააგენტო, რომ აგერ 44 მეჩეთის საკითხი გადავწყვიტე. Რა გახდა ეს ერთი ბათუმის მეჩეთი? ციფრების დონეზე, როდესაც ამას ვლაპარაკობთ, შეიძლება მართლაც ვინმე მიფიქროს, რომ ეს რელიგიური უმცირესობები ფაქტობრივად შარზე არიან და მიზეზებს ეძებენ, რომ რამენაირად სახელმწიფო გააკეთებინა.
იმიტომ რომ არსებობს ერთის მხრივ 44 მეჩეთი, რომელიც მუსლიმთებს გადასცეს თურმე, თურმე არსებობს 5 სინაგოგა, რომელიც იუდაურ თემს გადასცეს, რა გახდა თითოეულა სადაო შენობა ნაგებობა, რომელსაც ჯერჯერობით იმის გამო რომ არის ძალიან სათუთი საკითხი, ვერ მოგუძებნეთ პატრონს. Sakme isaris rom tu ki ar gavithvalisinebt rogor mechetebze alaparaki mechetebze romelits dges ki ar gachtnen an mechetebze romelits amdeni khnis ganmavlobashi isedats muslimuri temis kutmilebashi iqne iqo isedats midioda ik lotsva isedats mat sakutrebat tvidnen faktobrivat is rats mati iqo sakhamtsipom akhla kidev ertkhal daudasura rom es mechetebi tkvenia იმის ხარჯზე რომ ანგარიშებში ახლა საკმაოდ სოლიდური ციფრი ფიგურირებს 44 მეჩეთი რომელიც მუსლიმურ თემს გადაეცა. მაგრამ სამწუხაროდ ის საკითხი რომელიც სულ რამოდენიმე დღის წინ დასრულდა კომისიის დასკვნა დაიდო მოხეს მეჩეთის საკითხი იმ შენობის რომელიც ჩემი გადმოსახედიდან თავად სადაო ნაგებობის სტატუსის იყო საკმაოდ უსამართლოდ გადაწყვეტილი, მაგრამ ასეც რომ იყოს ის პროცესი, რომელსაც უძღვებოდა სააგენტო, წარიმართა დახურულად, ძალიან ბევრი ეჭვებს ბადებდა ამ ეს პროცესი, ამ კომისიის შემადგენლობაც, ამ კომისიის დოკუმენტებისადმი ხელმისაწვდომობაც და დასკვნაც, რომელიც ფაქტობრივად იგივე დასკვნა დაიდო, როგორიც იყო ვიდრე ეს კომისია მუშაობას დაიწყებდა. ეგრეთ წოდებული სადაო შენობა ნაგებობა დღესაც არავის არ ეკუთვნის, ანუ დარჩა სახელმწიფოს კუთვნილებაში და იმისათვის რომ მუსლიმურ თემის მიმართ რაღაცა სამართლიანი ნაბიჯი გადადგას, გადაწყვიტეს რომ მათ დაეხმარებიან სამლოცველო სახლი. სააგენტო რომელიც შეიქმნა 2014 წლის დასაწყისში იმ გადმოსახედიდან რომ 2013 წელი ფაქტობრივად თვე არ გადიოდა რომ რამე კონკრეტული პრობლემა არ გაჩენილიყო რელიგიური ნიშნით შეიძლება ითქვას რომ რასიზამ და სხვა რა უნდა ექნა სახელმწიფოს რომ თუ არ შექმნა რამე კონკრეტული ინსტიტუციას 2014 წლის დასაწყისში შეიქმნა სააგენტო რომელმაც არაფერი შეცვალა ამ დაძაბულობაში და ის მედიატორის როლი, რომელიც ეკისრება მას თავისი მანდატით, ფაქტობრივად კონფლიქტების გამყინვლის როლით ჩაანაცვლა. ანუ ის ყველა ის დაძაბულობა, რაც არსებობდა 2013 წელშიც, 2014 წელშიც და 15 წელშიც, დღეს არც ერთი ტერიტორია არ იწვის, მაგრამ არც ერთი პრობლემა არ არის მოგვარებული. ყველა ეს პრობლემა მოგვარებულია ერთი ხალის გაჩუმებისა და კონკრეტულად ამ პრობლემ დაპირისპირების გაყინვის ხარჯზე. ჩვენთვის როგორც რელიგიური უმცირესობებისათვის ეს არის კრიტიკული საკითხი. გასაგებია რომ ძირითადად მუსლიმური თემის პრობლემები სირიულ ტრიალებს, მაგრამ რაოდენობრივად ეს პრობლემები ამ თემს უფრო მეტი აქვს და მე ვფიქრობ რომ ეს რელიგიური ნიშნით გამოცალკევებული პრობლემა არ არის. ეს არის ჩვენს ქვეყანაში არსებული სეკულარიზმის, დემოკრატიის და სამართლიანობის პრობლემა და თუ კი არ გადაწყდება მუსლიმი თემის მიმართ ეს პრობლემა, ვერ გადაწყდება ვერც ერთი სხვა პრობლემა, რომელიც შეიძლება ერთის შეხედვით არც მეჩეთს, არც რელიგიას და არც რა ქვია რელიგიურ მრავალფეროვნებას არ უკავშირდება ეს. დიდი მადლობა. ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის საკითხი არ იყო ახალი დაწყებული საკითხი, საკმაოდ რამდენიმე წლის წინანდელი ამბავია, ანუ პროცესები სხვადასხვანაირად განვითარებული და გადაწყვეტა სააგენტომ კონკრეტულად ზაზა ვაშაკმაძის ხელმძღვანელობით, ეს ჩვენთვის არის ცნობილი, რომ რამენაირად მოგვარებულიყო ეს პრობლემა. მაგრამ როგორ უნდა მოგვარებულიყო? ანუ პირველი ის იყო რომ მეჩეთი უნდა შენებულიყო, მეორე უნდა ყოფილიყო რაღაც სხვა გზა, რომელთაც შეიძლებოდა თქვა ამ საკითხის ჩავარდნა. და მოიფიქრე სწორედ ასეთი თემა და ამას მოაყოლა კიდევ ეს დაფინანსების და ზეწოლების სერიოზული სხვანაირი ფორმებიც, როცა მოუტანეს მუსლიმთა სამართლოს წარმომადგენლებს და განსაკუთრებულ მუფტებს
სამვერდიანი წერილი თითქოს მუსლიმები პირ წერს მუსლიმები ანუ მუსლიმების სახელით მუსლიმთა სამართლოს წერს პრემიერ მინისტრს მაშინ პრემიერ მინისტრს ღარიბაშვილს რომ ჩვენ ბათუმში ან რამდენიმე მის არის ჩამოთვლილი პუნქტი და ერთ-ერთი პუნქტი არის რომ ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის ალტერნატივად ვითხოვთ ჩვენ რეზიდენციას სკოლას და ვითხოვთ ასევე სხვადასხვა სახის ან მეჩეთების გარემონტებას და ასე შემდეგ. პრაქტიკულად ეს საკითხი ამას მოაწერა 34-მა მუსლიმმა წარმომადგენელმა, მათ შორის ყოფილმა მუფთმა და ახლანდელმა მუფთმაც და ეს თემა, ანუ ხელმოწერის პროცესი იყო ძალიან საინტერესო, როდესაც სამართლებში მოიტანეს ეს ხელწერები და ამაზე მიდიოდა კამათი, ყოფილმა მუფთმა მაშინ ჯემალ ყასაძემ განაცხადა, რომ ის არ მოაწერდა ამას ხელს. და მანამდე სანამ ჯემალ ყასაძემ მოაწერდა ხელს, 12 ადამიანს მოაწერეს და მეორე უთხრეს, რომ შე თუ ამას არ მოაწერს, ამას სხვა ის მოყვება შედეგები და შესაბამისად მასზე განსხვავებული ზეწოლის თვალსაზრისით მოაწერდნეს ხელს. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, ამ ხელის მოწერის პროცესს ეთხევა ამერიკიდან ჩამოსული გემი, ათუში ეს ყოველწლიურად ჩამოდის. ამ დროს ჩვენ მოგვიდა მაშინდელ ელჩი და ბატონ რიჩარდ ნორდანთან შეხვედრა და ჩვენ დავაყენეთ ეს საკითხი, რომ მსგავსი პრობლემის წინაშე ვიდექით და მან აღიქვა ასეთი პირობა, რომ ის შეძლებდა ბატონ ღარიბაშვილთან შეხვედრებინა ჩვენ თავი და ჩვენ ამ გემზე მიწვევით, შევდით ღარიბაშვილს, რომ მას მოახსენეთ, რომ ეს პრობლემა, რომელიც წინაშე ჩვენ ვიდექით, არ ხსნიდა ბათუმში ახალი მეჩეთის პრობლემას და შესაბამისად შეცდომაში შეყავდა სააგენტოს ხელისუფალი, რომელმაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. სამწუხარო იყო, რომ სწორედ ამ გემის პროგრამის შემდეგ შეხვედრა ჰქონდა სწორედ ღარიბაშვილს მუსლიმ თემთან და შესაბამისად ეს წერილიც მაშინ უნდა გადაეცათ, ჯერ გადაცემული ოფიციალურად არ იყო ეს წერილი. ამ შეხვედრაზე განსაკუთრებით მე და ზურაბ ცეცხლი ზრუბიანი ამ თემას ამ შემთხვევაში ვკურირებდით, ამ შეხვედრაზე დაშვების საშუალებაც არ მოგწეს და შესაბამისად მათ მოახდინეს, რომ ეს წერილი გადასცეს და თითქოს მუსლიმებმა მოითხოვეს, რომ ბათუმში მეჩეთი აღადგინეს. თუმცა ჩვენ ეს საკითხი ძალიან დემოკრატიული წესით, კაფიოთ, ლამაზად ერთი წლის შემდეგ მოახდინეთ ისე, რომ 12,000 ხელმოწერით ხელმეორედ დაუბრუნეთ სახელმწიფოს და ვუთხარით, რომ ჩვენ ბათუმში გჭირდება ახალი მეჩეთი. და ძალიან მნიშვნელოვანი არის საქმე. ჩვენ არანაირი ზეწოლის ბერკეტი არ გაგვაჩნია როგორც საზოგადოებას, იმ 34-მა ადამიანმა ჩვეულებრივად თავის სურვილით იმ მოხდებმაც, არსებულმაც და შემდეგ ახლა ამჟამინდება მოხდვაც, მოაწერა ამ მოთხოვნას ხელი, რომ ბათუმში ახალი მეჩეთი ჭირდება და შესაბამისად ჩვენ ეს წარუდგინეთ სახელმწიფოს. მაშინ როცა ზაზა ვაშაღმაძე ხშირად, როცა მეჩეთის საკითხს დავაყენებთ ხოლმე საუბარს, ის აფრიალებდა ხოლმე ამ ხელმოწერებს, წინა ხელმოწერებზე მოსაუბარი და ამბობდა, რომ ჩვენ ბათუმში მეჩეთის პრობლემა მოვაგვარეთ. არის რაღაც ორგანიზაცია, რომელიც ამ საკითხს სვამს, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. მუსლიმი თემის სურვილი არის აგერ მუსლიმი თემის წინამძღვრების მიერ წარმოადგენილი. მაგრამ ამ ხელწერების შემდეგ შეიცვალა, რა თქმა უნდა, მისი რიტორიკაც გარკვეულწილად, იმიტომ რომ სხვა გზა პრაქტიკულად აღარ დარჩენია და დღეს კიდევ ბათუმში ეს თემა გარკვეულწილად მიმდინარეობს, ისე რომ თქვა შევიძინეთ მიწისნაკვეთი და ვალაზერებთ ამ მუშაობას. მეორე საკითხი ის, რაც მოხის მეჩეთთან დაკავშირებით გარკვეულწილად ითქვა, კომისია, რომელიც შეიქმნა, პრაქტიკულად კომისია შეიქმნა იმისათვის და თავიდანვე განვაცხადეთ ეს მუსლიმებმა, რომ კომისია შეიქმნა იმისათვის, რომ გავიდეს დრო, დავიწყდეს სიტუაცია და შესაბამისად ამ საქმეს ამსაით წარმოიღოთ. პრაქტიკულად არაფერი არ გაუკეთებია კომისიას, კომისია მოგვარებისთვის დამდგმელად არ შექმნილ და ამას უკვე ბოლო შეხვედრამაც და ბოლო გადაწყვეტილებაც მიჩვენა. აქ არის სამწუხარო ის, რომ ამ კომისიის ძლევობის დროს ძალიან ცუდად წარმოჩნდა მუსლიმთა სამართლებს. ანუ დამოკიდებულებები, ის არსებული სიტუაცია და ის კონტროლი, რომელიც სახელმწიფო პრაქტიკულად განახორციელა მუსლიმი თემზე ზეწოლით, აშკარად ეს ჩანს ყოველთვის მუსლიმთა სამართლოს, ამ შემთხვევაში ამ ჩამოყალიბებული მუსლიმების მიერ მიუღებელი ამ შემთხვევაში სამართლოს, თქვათ რიტორიკაში და მის თქვათ საუბრებში, როცა
ვერიცავს საკუთარი მრევლის ინტერესს მაშინ მოხის წინ ანუ კომისიის ხდომის ჩატარებამდე მუფტები შეხვდნენ ადგილობრივ მოსახლეობას რომლებსაც კითხეს ანუ მათი მოსაზრება პრაქტიკულად კომისიაზეც ვერ დააყენეს ეს საკითხი რომ მუსლიმი თემის ადგილობრივი მუსლიმი თემის მოთხოვნა არის ის რომ ეს შენობა ისტორიული მეჩეთი დაუბრუნდეს მუსლიმ თემს შესაბამისად იქ საკმაოდ ისეთი განცხადებებიც გაკეთდა რომელიც პრაქტიკულად გვაწვევს მაგალითს იმისას რომ რაოდენ შიდა სამზარეულოში და რაოდენ ზოგადად ასეთ თემებში ერევა სახელმწიფო ამ შემთხვევაში რელიგიური საკითხების სააგენტოს მეშვეობით Maybe if you a short case study of the situation of the Evangelical Lutheran Church in Georgia with respect to restitution claims. We have not held or kept any of our buildings which we had before the war. Second church is approximately about six school buildings, six houses for pastors, cemeteries, and so on. None of them is in our property anymore. And we have not got anything back also, although we delivered all sorts of documentation to the agency about 3 years ago, which cost us also a lot of money, but we haven't gotten any return. Of course, the case of the Lutheran Church is somewhat special because our roots are German. The Lutherans came here 200 years ago as settlers from southwest Germany. That means our church life is not only linked to the fact that communist Soviet regime took over and followed a kind of atheist policy, but it's also linked to the fact that we had these very distinct German roots, and when the tensions between the Soviet Union and Germany grew, there were also the characterization as enemies. So it was both categories playing against us, the category of being religious organization, Lutherans, churches, but also belonging in the views of the Soviet authorities, although we had been here at that time already for the fourth or fifth generation, we anyway, those. They were still considered as being of danger for the Soviet Union, of being something like a fifth column and being more or less siding with the enemy. After the Second World War, it was a very slow beginning of our church life again, because most Germans Georgians, better to say, Georgians with German roots were gone and only very few could return. So the substance for renewal of active church life was rather small. And little by little, pace by pace, we lost the older generation, those who were still here, representing these people who were still had lived here and experienced religious life also before the war, and gained some new people. On the basis of some sort of rejection, not much, of the Lutheran confession, which of course has its distinct values, but it's also one Christian, of course, confession as many others, and we are trying to consider, think of ourselves now more and more as of a normal, in brackets, church, Christian church in Georgia, and claim, of course, equality and claim also our rights. A big step forward was, of course, in July, as for everybody else here also, the recognition of churches as entities of public law, which enabled us to acquire property as churches. And of course, this issue of restitution arose, at least in theory, rather fast. We don't have these places where there are still German or ruins of German churches left. Many of those places, we don't have any parishes anymore. So you may argue there's no functional need anymore to get this property back, because there will not be any functional use in the sense of religious church use of these buildings anymore. That applies, for instance, to the church in Trialeti, which is the only church which is still there in its entity, not being deformed or somewhat brutally changed by Soviet architecture, as it was in Bernice, Katharinenfeld, where the church was transformed into a sports center, or in Assureti, Elisabethtal, which was an attempt of rather brutal Soviet architecture, which didn't come to an end until the end of the Soviet Union, so it stays there as a ruin in a very ugly way.
and other terms can also be quoted, which have been deformed, but are no longer really actual demands from the side of the parishes here in our church. Also, I think there's one other legal specialty, I don't know what about the other confessional churches, that is that in those times when the rural population came from Germany, the German settlers came here 200 years ago, the churches were part of the ordinary communitarian life, so schools, church, as wineries or other common, I don't want to compare a church to the winery, but anyway, there were all these common buildings of common interests, of having a common function. These German colonies were already at that time sometimes a little bit organized like Kolchos was later organized. So they had much trouble really with the socialization, the collectivization later on, but church life of course had a lot of problems with that. So it means that these, we cannot produce a document on legal property which then Lutheran Church in the Soviet Republic of Georgia had in its hands. So in this sense the government can claim, of course this is government property which went over from that time into when it was already in the municipality property or common property, it went over into state property now. But I think one would certainly argue with the argument that there was a desacralization as a legal act of taking away property, because the property was linked to the function, and if the function was ended forcefully, it is an act of depropriation. So we think it is definitely what has been argued here already before, an act of justice when this country will now enter a new period of dealing with these subjects, not in the way of just taking into account the interests of the Georgian Orthodox Church and regarding this church as the only church which deserves any sort of restitution, but or the next approach, kind of dealing on case-to-case basis, which also never yields any good results, but going over to the period of legislation, where a law will regulate these issues and become a reliable basis for all of us who have these interests, and we can rely on courts and the court system and not on somewhat arbitrary relations anymore. Therefore, I'm very grateful to the TDI to be ready to take this initiative, and we hope very much we can impress the government and the vested interests with this new move. Thank you very much. Ak kamosleta mravlesoba sheekho pirdapirtuireobat im sakitkhebs rats ekheba katoliketa problems sakartveloshi. Ai bevri saubres gdzot problemze romelis ekheba muslimu temps. Magram unda gitkva to aranaklebi mishnelovani aris, aranaklebi tsaprat dgas katolikuri temis problemebi im khut mitvisebul eklesiastan dakavshirebit. Sheidzreba muslimta shedarebit, choda mashtabebi upro naklebia, magram es namdilat am problemis mishnelobas da sintsimes aramtsirebs aranairat. Მე ძალიან მოკლედ ქუთაისის, ვინაიდან მე ქუთაისის კათოლიკური ეკლესიის მრევლს წარმოადგენ, ერთ-ერთი რიგითი მრევლი ვარ. მინდა ძალიან მოკლედ შევეხო ქუთაი თუ როგორ რა მექანიზმი იყო, როდესაც მოხდა ამ ეკლესიის გადაცემა მართლმადიდებლურ მხარესათვის, იმიტომ რომ ქუთაისი არის ერთი მაგალითი. იდენტური შემთხვევები იყო სხვა ქალაქებშიც და ფაქტურად ეს პროცესი ერთმანეთს გაჭრილი ვაშლი დგას, რო ეტყვიან. მოგეხსენებათ, რომ გასული საუკუნის 80-იან წლებში, როდესაც შესაძლებელი შეიქნა საბჭოთა კავშირის მინისტრთა საბჭოს დადგენილების საფუძველზე აი რელიგიური ოცეულების რეგისტრაციისა და რელიგიური ორგანიზაციების რეგისტრაცია და საკულტო ნაგებობებზე მარცხი გადაცემის შესაძლებლობა, ქუთაისელმა კათოლიკეებმა იმ თავითვე მიმართეს მაშინდელი ქალაქის აღმასკომს განცხადებით, ხელმოწერებით და განცხადებით, რათა ქუთაისში არსებული ღვთისმშობლის უმაკო ჩასახვის სახეზე არსებული კათოლიკური ეკლესია, რომელიც იმ მომენტში იყო დაკეტილი და საწყობად გამოიყენებოდა, გადაცემოდა, ესე იგი მათ გადაცემოდა. 87, 88 და 89 წლებში მათ სამჯერ მიმართეს აღმასკომს, მაგრამ ამ ორი წლის განმავლობაში ეს ჩვენი მოთხოვნა
რომელთან ბიუროკრატიის კორიდორებში ატრიალეს და საბოლოოდ დაგვაყენეს ფაქტის წინაშე, რომ ეს ეკლესია გადაეცა მართლმადიდებელ ოცეულს, რომლის მოთხოვნა უნდა გითხრათ ძალიან ოპერატიულად სულ რაღაც თვენახევარში დაკმაყოფილდა და ჩვენობრივად ფაქტის წინაშე დაგვაყენეს. ამის შემდეგ საქართველოს მინისტრთა საბჭოს დადგენილებით, როგორც იცით, ეს ყველა საკულტო ნაგებობა, ყველა ეკლესია და მიმდებარე სხვა დამხმარე შენობები და მიწის ნაგებობები მართლმადიდებლური გამოცხადდა საპატრიარქოს საკუთრებაში. ამ აქედან მოყოლებული ქუთაისელი კათოლიკები არ შეგვიწყვეტია მოთხოვნები სხვადასხვა ინსტანციებში, რათა ეს უსამართლობა გარკვეულიყო და ჩვენ დაბრუნებოდა ჩვენი ეკლესია. მიმართეთ როგორც საერო ხელისუფლებას, ასევე საეკლესიო ხელისუფლებას, ქალაქიდან დაწყებული ქალაქის მერს, რესპუბლიკის ხელმძღვანელობას, თვით პრეზიდენტსაც კი, ასევე რელიგიურ ხელისუფლებას, ადგილობრივი ეპარქიის ეპისკოპოსიდან დაწყებული საპატრიარქოს მაღალი იერარქებით დამთავრებული და თვით პატრიარქსაც კი, მაგრამ საკითხი მკვდარი წერილიდან არანაირად არ დაიძრა. ასე გონია რაღაც ტაბუ აქ დადებული ამ საკითხს. უკვე გავიდა 25 წელი და არანაირი წინსვლა. დღესაც ხედავთ, რომ იგივე სიტუაცია არის, რაც იყო 90-იან წლებში და ალბათ დღევანდელი გადასახედიდან, რასაც მე დღეს ვისმენ და უყურებ, რა ეს კიდე 25 წელიწადი გავადა, ალბათ ეს საკითხი არ გადაწყდება. და ეს პრობლემები დაგროვდება კიდევ უფრო მეტი, რაც დრო გადის. თოვლის გუნდასავით, თითან დაგორებული თოვლის გუნდასავით ეს პრობლემები ალბათ მოიმატებს. და მე ჩვენი მაგალითს გეტყვით, რომ სანამ არსებობს საქართველოში კათოლიკეები, ეს პრობლემა იქნება ყოველთვის აქტუალური. და მე არ ვიცი, თუ სახელმწიფომ არ შეცვალა თავისი მიდგომა ამ საკითხისადმი, თუ სახელმწიფომ შეეცადა ესეთი პოლიტიკის გადარებას, როგორსაც ატარებდა ამ დროის განმავლობაში, ამ წლების განმავლობაში, რომ პრობლემის მიჩქმამა, გადავადება, გადაგორება და ასე შემდეგ, ეს ალბათ არასდროს არ გადაწყდება და ყოველთვის იქნება აქტუალური და დამეთანხმებით, რომ საქართველოს იმიჯისათვის ეს ძალიან ცუდი არის. ძალიან ცუდი არის ქართველი ერისათვის, ვინაიდან განხეთქილებაში აქვს ერში. ძალიან დიდი უკმაყოფილობისა და უსამართლობის განცდა აქვს, უნდა გითხრათ, ჩვენს კათოლიკებს. ისინი ამბობენ, რომ თავიანთ სამშობლოში, თავიანთ ქვეყანაში მეორე ხარისხოვან მოქალაქეებად გრძნობენ თავს და აქედან გამომდინარე უამრავი პრობლემა არის კიდევ სხვა, რომელზედაც მე ახლა არ მინდა საუბარი, ეს შორს წაგვიყვანს. უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ სასამართლომაც კი, რომელსაც ჩვენ მივმართეთ ქუთაისელმა კათოლიკეებმა სასამართლო, და გვეგონა, რომ სასამართლო მაინც დაადგენდა სიმართლეს, სასამართლომაც კი არ დააკმაყოფილა ჩვენი სარჩელი, სასამართლო, რომელიც იყო, უნდა გითხრათ პირდაპირ, ცინიზმის, არაკომპეტენტურობის და უსამართლობის აი მკაფიო მაგალითი. Ну, а ведь я мисс мере, ра кидо შეიძლება გაკეთდეს, ра შეიძლება რომ ჩვენ გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ჩვენი სიმართლე ამ ქვეყანაში გავიტანოთ, უკვე ჩვენ აღარ ვიცით. მე ახლა ხედავ დღეს რა, ადრე იყო რელიგიათა საბჭო, რომელმაც ისა დაასრულა თავისი არსებობა, რომ ფაქტიურად არავითარი კონკრეტული გადაწყვეტილება, კონკრეტული ნაბიჯი არ გადაო. ახლა დღეს თურმე არსებობს რელიგიათა სააგენტო, რომელიც დიხანია გავიგე რომ არსებობს თურმე. Да, ეს ხედავ, რომ ესეც არაქმედითი ორგანიზაცია ყოფილა. მთავარი როლი, რაც სახელმწიფომ უნდა ითამაშოს ამ საკითხში, არის ის, რომ რაღაც შექმნას, არა რაღაც კავშირები და არა რაღაც სააგენტოები, რაღაც მე არ ვიცი, ამას შეიძლება ეწოდოს სხვა სახელი, სახელწოდებას არა აქვს მნიშვნელობა. მთავარი არის, რომ ამ ორგანომ, რომელიც ეს იქნება, უნდა გადადგას რაღაც ნაბიჯი. რაღაც ნაბიჯი ამ პრობლემის გადაწყვეტისათვის. მეორე პრობლემა კიდევ რაც არის ამასთან დაკავშირებით, ეს გახლავთ, რომ აი ამ მითვისებულ საპატრიარქოს მიერ მითვისებულ კათოლიკურ ეკლესიებში ხდება ცვლილებები.
ხდება მათი გადაკეთება და ასე ვთქვათ მიგვანება მართლმადიდებლურ სტილზე და ეკლესიები გადაკეთება როგორც ინტერიერის ასე მათი გარეგანი ხედის ძალიან ამასნი ფაქტი იყო ამისი გორში სოფელ უდეში სადაც გუმბათი გადააკეთეს გორში სადაც შეცვალეს პლანად ინტერიერი ჩამოფხიეს წარწერები და კათოლიკე საფლავებიც კი გაანადგურეს. Კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც ამას კიდევ ახლავს, ეს არის პრობლემა, რომ არის ძალიან დიდი წინააღმდეგობა ახალი ეკლესიების აშენებისა. ასეთ წინააღმდეგობას წავაწყდით ქუთაისში, სადაც რამოდენიმეჯერ მიუმართეთ ადგილობრივ მერიას, რომ გამოეყო მიწის ნაკვეთი ახალი ეკლესიის ასაშენებლად, მინდა და ამ კომპრომისზეც მივდიოდით, რომ თუ არ იყო შესაძლებელი ეკლესიის დაბრუნება, ჩვენთვის შესაძლებელი გამხდარიყო ახალი საშენებაც. მაგრამ ესეც არ შეიქნა შესაძლებელი, იმიტომ რომ ყველა ის ადგილი, რომელიც წინასწარი მოლაპარაკების შედეგად შევარჩიეთ ეკლესიის ასაშენებლად, მერე შემდეგ ირკვეოდა, რომ ქალაქის განვითარების გენერალური გეგმით თურმე იქ უნდა რაღაც სხვა რამე გაკეთებულიყო და ასეთი მიზეზები არ დაილია და ასე რომ ესეც შეუძლებელი შეიქმნა. მსგავსი პრობლემები იყო ახალციხეში და თქვენ იცით რომ მსგავსი პრობლემები ახლა რუსთავში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Და ერთი რამე მინდა დასასრულ თქვა ძალიან კაფეოთ რომ სახელმწიფომ ზუსტად უნდა განსაზღვროს და დაფიქსიროს რომ ახალი საკულტო ნაგებობების აშენებაზე ნებართვა უნდა გასცეს მხოლოდ და მხოლოდ მან და ეს არ უნდა იყოს საჭირო რომ შეოთახოთ საპატრიარქოს. იმიტომ რომ ჩვენ დავდივართ მოჯადებულ წრეზე. სახელმწიფო გვეუბნება რომ შეოთახოთ საპატრიარქოს, საპატრიარქო გვეუბნება ჩვენ რაშვაშვად შეოთახოთ სახელმწიფოს და ასე ტრიალოგ მოჯადებულ წრეზე. და რაღაცნაირად ამას უნდა ეშველოს. Problema არის ძალიან დიდი. Problema თავს არ მალავს. Problema მომავალში ალბათ ფიქრობ იქნება უფრო და უფრო დამძიმებული და უფრო უფრო დიდი და არ ვიცი. მე ერთ გამოსავარს როგორც ერთი რიგითი კათოლიკე ხედავ იმაში რომ უნდა შეიქმნას კომედიტი ორგანო რომელიც ვიმეორებ რაღაც რეალურ ნაბიჯს გადადგამ და აი ამ პრობლემთან დაკავშირებით. არა მარტო კათოლიკურ თემთან დაკავშირებით და არა მარტო მუსლიმურ თემთან დაკავშირებით. საერთოდ რელიგიურ უცნაურობებთან დაკავშირებით. ახლა მე არ ვეხები იმ საკითხს, რომ ჩვენ საერთოდ რელიგიური უცნაურობები საქართველოში არათანაბარ პირობებში ვართ დაყენებული თავიდანვე აი კონკორდატის წყალობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ყველაფერსო თავი დავონებოთ. რაღაც არ არის ლამაზი. მაშინ როდესაც კათოლიკური ეკლესია ევროპის ქვეყნებში ათეულობით ეკლესიას გადასცემს მართლმადიდებელ მრევლს და მათ შორის ქართველ მართლმადიდებელ მრევლს, ახლა არ ჩამორთი რა რამდენ ქალაქშია ეს, ამ დროს საქართველოში კათოლიკეებს ეკლესიებს არ თმევენ. მე მგონი ეს უნდა დამთავრდეს ერთხელ და სამუდამოდ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.